ნაუმის წიგნი, თავი პირველი. ნინევეს განაჩენი. ელკოშელი ნაუმის ხილვის წიგნი. ეჭვიანი და შურისმგებელი ღმერთია უფალი. შურისმგებელი და მრისხანია უფალი. შურსი ძიებს უფალი თავის მოწინააღმდეგეებზე. რისხვა სუნახავს თავის მტრებს. სულგრძელია და ძლევამოსილია უფალი. დამნაშავეს დაუსჯელა დარდატოვებს. გრიგალშია უფალი და ქარიშხალშია მისი სავალი. მისი ფერხთა მტვერია ღრუბელი. გაკიცხავს ზღვას და ამოაშრობს. დაშრეთს ყველა მდინარეს. გახმება ბაშანი და ქარმელი. დაჭკნება ლიბანის ყვავილი. მთები ირყევიან მის ქვეშ და ბორცვები დნებიან. ჩრთის მის წინაშე დედამიწა. სამყარო და მისი ყოველი მკვიდრი. ვინ გაუძლებს მის მრისხანებას? ვინ აიტანს მისი რისხვის მძინვარებას? ცეცხლად იღვრება მისი გულის წყრომა და კლდეები იმსხვრევიან მისგან. კეთილია უფალი. თავშესაფარია გაჭირვების დღეს. ცნობს მასზე მინდობილებს. მაგრამ მოვარდნილი ღვარცოფივით წალეკავს მოწინააღმდეგის ადგილს და ბნელეთამდეს დევნის თავის მტრებს. რაგან იზრახეთ უფლის წინააღმდეგ? ბოლოს მოუღებს ყველაფერს და ვეღარ აღდგება მტერი. ეკალბარდებივით გადახლართულნი, ლოთებივით გალეშილნი, ერთიანად გადაიბუგებიან ხმელი ჩალასავით. შენგან გამოვიდა უფლის წინააღმდეგ ავის მზრახველი, უკანონობის მრჩეველი. ასე ამბობს უფალი. თუმცა ძალით არიან სავსენი და მრავალნიც არიან, მაინც მოიკვეთებიან და გაქრებიან. შენ კი გაგტანჯე იუდავ, მაგრამ მეტად აღარ გაგტანჯავ. ახლა კი დავლე წავუღელს, ქედზე რომ გადგას და დავწყვეტ შენ საპეურებს. ასე ბრძანა შენზე უფალმა ქალაქო. არ დარჩება შენი სახელი საუკუნოდ. გავაქროპ კერფსა და ქანდაკს შენი ღმერთის სახლებიდან. საფლავს გაგითხრი, რადგან საძაგელი ხარ. აჰა, მახარობლის ფეხები მოიჩქარის მთებზე, რათა გვაუწყოს მშვიდობა. იზეიმე შენი დღესასწაულები იუდავ, შეასრული აღთქმები, რადგან აღარ გაივლის შენ შიავკაცი, საბოლოოდ განადგურდება.